მოგესალმებით. მე ვარ ანიონიაშვილი. ეს მივარ ბაკურიანში და გადაწყვეტე რომ გადამეყო ბაკურიანის ვლოგი. ეხლა ვარ სოფელში. ზუსტად არის 9:30. ჩამოვედით ოცოტა ხანი დავისვენოთ და შემდეგ უკვე გავუდგებით გზას. დაახლოებით 6 საათი იყო თუ არ ვწუტები ხო რომ გავიხვიჩე და თან 7 საათზე უკვე გამოვედი. მოკლედ უკვე გავედით, გზაში ვართ ახლა და მივდივართ უკვე ბაკურიანისკენ. ძალიან მიხარდა და ძალიან ბედნიერი ვარ. და მოკლედ იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგად დავისვენებთ. აი აიმნიდან აი ესეთი ხედი ჩანს. ძალიან ლამაზი, ულამაზესი. დილას როდესაც გაიხვეწებ, ხო ეს დაგხვდებათ, ძალიან ლამაზია. აი აქ ეს ზვარს, რომელსაც საღამოობით ჩავძიოთ ხოლმე და ვთამაშობთ მე და ნინი. ეხლა ვდივართ ყეში. სადაც არის სპეციალური საციგაო და სასრიალო ადგილები. ძალიან სიცივე ვლაპარაკობ. ადგილას სადაც შეგიძლიათ ხილამურებით იყოთო ციგები. აი ხა ვდივართ საბაგიროთი, ბიოთები ვიყიდეთ. და ხა ამზადებით რომ საბაგიროთი აღდეს და ვიკატაოთ. გავიდეთ. ჩვენთან ახლოს არის პარკი და ჩემს დას ცოტა ხანი მოკატავთ და იქ გავისეირნებთ. ხოლო შემდეგ ალბათ უკვე დიდოლზე წავალთ, ნუ როგორ გამთარდება ეხა მოვლენები, მაგასაც ვნახავთ. გადათერთერთა ისედაც ხო თეთრი იყო, მაგრამ აი ეს სამანქანო გზა რომ ცოტა ტალახიანი იყო დღეს უშეგეც გადათერთდა და უკვე დაიბიდან ისეთი ხედია, ისეთი ლამაზია რომ რავი. დაუცნობლად გაჩვენებთ, ახლა აი ტელეფონში ვარ, ველოდები ჩემი ზრდის გამოვლენ რომ ჩავიდეთ ქვევით. ვაპირებთ დღეს რომ გადავიღო ნური ფოტოები, იმიტომ რომ გათავდა და ის მომენტი მინდა რომ 60-ს დაფიქსირდეს ჩემს ცხოვრებაში. ახლა ძალიან დიდი ხანი ყავით გარეთ, ცოტა მოგშივდა და აქვე დავინახეთ რომ რესტორანი იყო და მოკლედ გადაწყვეტეთ რომ შევსულიყავი.
გასაღად. მივიდივართ ბათუმში. ძალიან კარგი დრო გავატარეთ. ბაკურიანში თუმცა სკოლის გამო უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ხვალი წება. მამა ჩემი მასწავლებელია და ამიტომ გვიწევს წასვლა. ფიქრობდით რომ ონლაინები დაიწყებოდა და კიდევ დავრჩებოდით რამოდენიმე დღე, თუმცა ასე არ მოხდა. იწყება ჩვეულებრივად სკოლა ამ ეპიდვითარებაში და ამიტომ გვიწევს წასვლა. ჯერ მე და მამიკო ახლა მაღაზიაში მოწავდით რაღაცეების საყიდლად, იმიტომ რომ გავიგეთ რომ დიკოძე თოვლი ყოფილა და მანქანები გაჩერებულები არიან და რაიმე რომ დაგჭორდეს რაღაცების საყიდლად მივდივართ.